ქართული იყო გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ აი ესე დაგაწყვილეთ თაზო და სალო. დათვი და ირემი. მულტფილმიდან გადმომხტარ ზღაპრის გმირებს გვანან და ძალიან საყვარლები არიან. თაზო არის ყველაზე საყვარელი და ყველაზე ბუნჩულა. მეწყვილე ვინც კი შეიძლება არსებობდეს, ანუ ვერ წარმომიდგენია ის, რომ ეხა რინგზე ჩვენ ერთმანეთს უნდა შევეჯიბროთ. სალომე თათარაშვილი. ძალიან კარგი მეწყვილია. ყოველთვის ცდილობს, რომ კარგ ხასიათზე დაგვაყენოს, გაგომხიარულოს სხვა გუნდის წევრები და რა თქმა უნდა პირველ რიგში თავისი მეწყვილე სუპერ პარტნიორი რო ყავს სცენაზე, რინგზე. ძალიან გამიხარდება, რომ ჩემთან წამოვიდა. Ну, მეც ძალიან გამიხარდება გულწრფელად და მე მგონი ყველას გაგვიხარდება. ძალიან დიდ პატივს გცემთ ოთხივეს, ძალიან მიყვარხარ. მადლობა ყველასგან. უბრალოდ რაღაცა არ ვიცი, გული მიგზნობს ატომღაც, რომ სალიასთან უნდა წავიდეთ. თაზო და სალო იმღერებენ waterfalls TLC old school კვილი და დადებითი სიმღერა. ასევე სალომე გარეპავს. ძალიან მაგარი ტემპრიან გასხვავებული, ასევე თაზოს ძალიან ტკბილი ხმა და ძალიან მოუხდათ ორივე ეს ტემპრის კარგად დაჯდა. უვი ძალიან ახლო მეგობარი მღერის, მგონია რომ ეს მთელი ცხოვრებას ერთად აქვს რაღაცა რეპერტუარი გაკეთებული, ესეც ნიჭია. როდესაც კონკურსის რეჟიმში ამას მიაღწევს გამოუცდელი ორი კონკურსანტი. ზოგადად სალომეს გუნდი ძალიან შეკრულია და ალბათ ეს სალომეს დამსახურებაც არის. თვითონ რომ არის ეს პოზიტივი და ხო, ისეთი გუნდი გამოს ყავს. ათე გუნდის წევრები. რინგის სიკითაც გაგძლდება ჩვენი მეგობრებად. მოემზადეთ. სალიოს გუნდის ბოლო რაუნდი იწყება. თაზო გარსიძე. Please stick to the rivers and the lakes that you used to.
საინტერესო რა გადაწყვეტილებას მიიღებს სალიო, მაგრამ მანამდე უნდა მოусმინოთ დანარჩენი მწვრთნელების შეფასებას. Да, დავიწყებ ნიაზით. დავიწყოთ? კი, აუცილებლად. გონია ცოტა ნერვიულობა ეტყობოდა ორივეს. ეგრე მოხდა დღეს. მაგრამ ნუ მუსიკა უყვარს ორივეს და ეს ფაქტია და კარგად იმღერეს და რამე და მაგრამ აი ეგ მომენტი იყო რა და აი ამის აი მაქედან გამომდინარე მე რეებიც მოხდა იმაში მგონია რომ უფრო ლაღი აღმოჩნდა გოგონა აი მაქედან დანახული ჩემთვის ეგრეა და დანარჩენი ღმერთმა ხელი მოგიმართოთ თქვენსკენ ვარ და აგერსალიო დიდი მადლობა ყველა გზა რომში კიდე ხა სალიოსთან სალიოსთან მიდის დიდი მადლობა მწვრთნელებს, გაგვიზიარე შენი შთაბეჭდილებები ამ ნახეზე. მადლობა, ძალიან კარგი იყო, მე ძალიან გვაყოფილი ვარ და ძალიან მომწონს ისე როგორ გულშემატკივრობდით ერთმანეთს და როგორი კარგი მეგობრები ხართ და არ ვიცი, ძალიან ძალიან მაგარი ბავშვები ხართ. და ძალიან მომწონს შენი გემოვნება თაზო, საოცარი ხარ. სალომე არის ჩემთვის სოულის დედოფალი და ეს ყველაფერი წინ უნდა გამოჩდეს რა და სალომეს ტემბრი ძალიან მომწონს ასევე თაზოს ტემბრი და ეხა ცოტა ხანი ეხლა შევალ ჩემ სიგნალებს და გადავემზადე გადაწყვეტილების მისაღებად აი მე ნეტარას გადაწყვეტავს სალიო გვითხარი, ვინ რჩება შენს გუნდში? ვიტროზე. ჩემს გუნდში რჩება სალომე. სალომე, გილოცავ სალიოს გუნდში რჩები შენ? სალიოს გადაწყვეტილებით. შეგიძლია მიყვიდე შენ თქვენთან? აი კეთი. შეკი შეგიძლია მიმართა შენ ხმელს? რა ვთქვა, არ ვიცი, უბრალოდ ძალიან დიდი მადლობა. თქვენნაირი მუსიკალური ადამიანები ძალიან ცოტა საქართველოში და მიხარია რომ თქვენ მე შემოხვეს. ძალიან დიდი მადლობა. სანამ თაზო დაარბასა და უკვე შეგახსენებთ, თქვენ შეგიძლიათ ეს გადასარევი ბიჭი დაარბნოთ პროექტში. ამ შანსის გამოყენების უფლება თქვენ გაქვთ. მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ თითოეულ მწვრთნელს. თაზო, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩვენთან ერთად. გემჩუდობები. აპლოდისმენტებით გავაცილოთ ჩვენიდან თაზო. ასოზე დაანწყებებული მართლა, რა თქმა უნდა მიხარია რომ შემდეგ ტურში ვერ მაგრამ ანუ თაზო იმდენად ძალიან ჩემი მეგობარია უკვე ან რა დაანწყებებული. რატო გამიხარია? იმიტომ რომ ძალიან მაგარი გოგოა სალომე და მართლა გულით გამიხარ და მისი გადასვლა. მე ავალ მე და შენ და გავაკეთებ ერთ მუსიკას. წინარი. კი, მაგრამ სალოს უბრალოდ ძალიან გული.